ახალქალაქის რაიონის სოფელ ვაჩიანში 37 წლის ქალისა და მისი სამი შვილის ცხედარი იპოვეს. არსებული ინფორმაციით ბავშვების ასაკი 5, 16 და 18 წელია. სახლში შვილებთან ერთად მხოლოდ ქალი ცხოვრობდა, მისი მეუღლე კი მეზობლების ცნობით რუსეთში სამუშაოდ იმყოფება. მომხდარის მიზეზები ჯერჯერობით უცნობია, ცხედრები ნინოწმინდის რაიონულ ექსპერტიზის ბიუროში გადაასვენეს. სადაც გვამებს ექსპერტიზა ჩაუტარდათ. წინასწარი ინფორმაციით შემთხვევა 2 დღის წინ მოხდა, ცხედრები მეზობლებმა გუშინ შემთხვევით აღმოაჩინეს. დედასა და უფროს გოგონებს სავარაუდო თავის არეში აქვთ ბლაგვის აგნით სასიკვდილო ჭრილობები მიყენებული. უმცროსი 5 წლის ბიჭი კი გაგუდულია. მთელი ღამის განმავლობაში ადგილზე ექსპერტ კრიმინალისტები მუშაობდნენ, მომხდარის შესახებ სხვა ინფორმაცია ამ ეტაპზე არ ვრცელდება. შემთხვევასთან დაკავშირებით შინაგან საქმეთა სამინისტროში კომენტარს ჯერჯერობით არ აკეთებენ.